გეიგეცები, გეიგე დეშოვი აპირისწები, სიმონ, რო ვიგოდავდნენ რო არიან, გეიგე და აპირისწობენ და რაღაცა ადამიანური რო არა აქვს და სიწმინდე რო არ გააჩნიათ. გეიგე ამაზე ეწყება გული რო სადაო არ ამ საგველეჩია კარგი. ძამი, შენ გეხუთუნე, შენ ახლა კი ხარ ფსიქიატრიულში ხარ ძამი, მაგრამ ძამი აქაც იგივე საგველეა ძამი. აქაც იგივე საგველეა ძამი, გარეთ შენ გონია ნაკლები არამზადები დადიან? ძამი, ჩვენი ქვეყანა დიდი ხანია ეშმაკზე არის მიყიდული ძამია, დიდი ხანია სინდისი და ნამუსის სანთლით საძებნია ძამია, ამიტომ გაგაძლია რომ სუფალმა ძამი იქნება როგორმე გადავიტანოთ ახლა ჭირბოროტებული დრო და იქება უფლის წყალობით კი გამოგიყვანოთ მაქედან, ვნახოთ რა იქნება ძამია, ვნახოთ რა. გამოყოფა შენი ოჯახი, ღმერთმა სიკეთე და სიხარული მიცეს ძმაო შენ ოჯახს. ერთად ძმაო, ერთად ძმა, ჩვენი გარე ძამი, ჩემ არიდე თავს რა კუთხით იცი? საქმეს ეცხვი პიში სიმონ გეიგე? ხო და გვესოული და მიატოვეთ გეიგე? ხო რაგან საღმიო ატოვოთ ჩაკეტილი კაცი ვარ გეიგე? ხო ძამი. ყოველდღიურად არ უყურებ რა გავხავს გეიგე? ხო ძამი, მაგ მხრივ ახლა შეიძლება ხო გამოიკეტები და ყოველდღიურად რო უყურებ სიმონ გასულელებასთან რაებს აკეთებენ გადებირია კაც ჩემი ამან სასწაული არ მინდა. ხო ვაფშე ადამიანი შეეზღვა მის გაკეთება ვერ წარმომედგინე გეიგე იმნაირი სიდაპლეებს უყურებ აგან. ძამი, ხო, იძულებით გიწევს ყურება, იძულებით ახლა მეც მიწევს გარეთ გასვლა ქალაქში და ადამიანების დანახვა და მეც მიმძიმდება გული, საწყალი ხალხი გაფუჭებული, გაბოროტებული, იმიტომ რომ ძამია წყობა ასეთი ძამია, წყობა თევზი თავიდან ფუჭდება ძამი და დიდი ხანია მაგ გაფუჭება დაიწყო ჩვენ ერში, ადამიანი ადამიანს არ გავს, ქალი ქალს არ გავს, ბავშვი ბავშვს არ გავს ძამია, გარეთ რო გახვალ ბრმა რო იარო ჯობია და არ გახედო არავის, იმიტომ რომ ხო გეუნებ ყველგან ტირილი და კბილთა ხრჭენა, იმიტომ რომ პატარა ბავშვს რო დაინახავ ძამია და ჭიბზე რო ბეჭედი ექნება გაკეთებული. ხო, ან ღია მუცლით რო გაივლის ან ქალს დაინახავ ძამია ჩვეულებრივად ქალს შიშვლები დადიან ძამია ძარღვები მოუჩანთ ლაგამზე ძამი, ისე დადიან, მაგრამ ვის ქალს კი არ ვადანაშაულებ ძამი. ჩვენ არა ვართ კაცები და ჩვენი ბრალია მაგი ძამი. ჩვენი ბრალია მაგ უღმერთობა, ყველა ქალი რა შუაშია, ჩვენ არა ვართ ჩვენ ადგილზე და მაგრამ საიდან იქნები ძამია, ეშმაკია მოძლიერებული საქართველოში კი არა, მთელ მსოფლიოში უკვე ჩვენი ერთობა და მეგობრობა ჩვენ რო ვიყავით ადრე გახსოვს სინდისი და ნამუსი რო სინდისობდა და ნამუსობდა, ჩვენმა მამებმა ტყემლის ჭამა არჩიეს და დაანგრიეს აწყობილი ქვეყანა და იქნება როგორმე ლოცვებით, წყალობით დავიბრუნოთ ისევ ძველი ხვაბი და ნახოთ ძამი, ნახოთ ძამი, რა იქნება. გამძლეობას გისურვებ ძამი, ძალიან ცუდი ხო ძამი, ის ერთი იცოდი რომ ძამი მან ხო ხარ შენ ცუდად ალა წამლებსაც გასმევენ, კი ეს, მაგრამ არანა სიმონ და პროსტო რა ჯობი ამ 100 კოლაზე კოკა-კოლას სვამ სიმონ და არ მეიტრალეთ გეიგე ხო არ ამინ, არ ვიცი ძამი, შეიძლება ხო? ყავას სვამ სიმონ გეიგე და თან საქმე ჩალიჩობ, მარხავ თავებს რაღაცებს ჩალიჩობ სიმონ და მარხავ რა კუთხით იცი უგეგმებს ვატყობ გეიგე ყუაზე ხარ სიმონ შურისძიებაზე და ემაზე და ძამი მაგეგმების დაწყობა რამდენი მოაწყე იმდენი გებულობენ და ჯობია ნუ აწყობ, თორე მერე აღარ გიშვებენ გარეთა რამდენჯერ იყო მისული შენი საქმე უკვე მე-16 წელი დაიწყო. ხო თუ მე-15 წელი? არა, მე-16 წელია ძამი, 3 ივლის 16 წელი ხდება და. 16 წელი მაგენი იარონ უკუღმართად, მაგრამ ისედაც უკუღმართად დადიან ძამი, დიდება უფალ დიდი ხანია უკუღმართად დადიან, დიდი ხანია. ერთი 35 წელია ძამია, რაც ძმათა ომი ავტეხეთ, მის მერე უკუღმართად დავდივარ ჩვენ ძამი. და კიდე ვერ მოვიდა ერი გონზე ძამია. კიდე გარეთ რო გახვიდე გაბოროტებულები დადიან ღმერთო, რა ვიცი ძამი. ამიტომ ძამი დაბადების დღე მქონდა ახლა პირველ 31 ჯერ ვიბადე ღამის 12 საათზე და 1 იანვარი მიწერია ხო ხო. ესე ახალ წელს ხუაზე ხარ. ხო და იცოდა ბაკურაძეს ჯოვრეკე რაღაც მელაპარაკე ეგ გაკეთა მე ვუთხარ დაბადების დღე მაქვს ხო არ ხო ეგ 30-ში ჯოვრეკე. ხო და არა დღეს ქვა დაბადების დღე მაქვს 31-ში ჯოვრეკე ეგ და დამდეგი მიულოცე ახალი წელი ეგ ხო. ხო მერე მირეკავს ბესო მეუნება. რანაირი ტორტი გინდაო, გეგე, ეგიო შოკოლადიანი რო იყოსო თუ უკრემო, გეგე, ყველაზე ხა. გაგაღადავა? იუბილას როგორ უნდა უთხრა, გეგე, რა არ მინდა არაფერი შენი ყალი, გაგა. აი, ახლა გაგაღადავა ბესო? ხო და მან უნდა მუსო სირცხვილი ბესო შენ. ცოდვა კი. საკამო სიმონ გამომიგზავნა ერთი კილო იგი რა ქვია შოკოლადი, გეგე, ყველაზე და დაურიგე ბიჭებს ახლა შოკოლადი, გეგე. ხო, დაურიგებდი რატო ხო. გააკეთა ეს ისინი პროსტა ვითომ მაფიოზობენ და ვითომ რაღაცა მანერებით ხატავენ და რაღაცა გულს კენენ და რაღაც ამე თავი სიმონა ამე უნამუსოები არიან სიმონ გეგე ყველაზე ხარ სიმონ და ვითომ მაფიოზობას თამაშობს ახლა გეგე ნაგავი ხარ. ღმერთმა უშველოთ ღმერთო ყველა ცოდვები ვართ ძამია. შობები არიან სიმონ გეგე ყველაზე ხარ ამ საავადმყოფოს პირველი მოადგილეა სიმონ ბაკურაძე გენერალური დირექტორი სიმონ ამდენი ფული შემოდის რაღაცა ეგი და და მეუჟერი სიმონ რაღაც წოდი რა და რატო უნდა დაამატო ნათლურ სიმონ გეგე ყველაზე ხარ და რაღაცა სიმონ გეგე რა ჩემგან ფული არ უშობია თუ რა მაგიზე დავადება. აი პროსტო რა ჩანს იცი აი სულ მოკლეობა გეგე უნამუსობა სიმონ ნანგაობა. ძამი. გველობა. მასეთი გველობა ხდება, მასეთი ძამია ხო გეუბნები, მაგ უბედურების მსხვერპლი ხარ შენ 16 წლის უკან თუ მაშინ რო დაგიჭირეს. მაგ უბედურების მსხვერპლია მთელი საქართველო ძამია, ძმათა ომი ავტეხეთ ძამია, ჩვენ რამეს ღირსები ვარ ძამი, რა გვაყდა ძამია, სინდისი და ნამუსი და ზნეობა და კაცობა ყველაფერი დაცული გვქონდა, მაგრამ ვერ შევირგეთ. ვერ შევირგეთ ძამი და კი ვართ მაგ უბედურებაში და გამძლეობას გისურვებ დედაშენსაც მშვიდობა მისცეს ღმერთმა ძამი, რა გითხრა შენ გეხუთუნე რაულა რა მოთმინება. ჩვენ დედიკოს, ჩვენ მამიკოს, ჩვენ დაიკოს, ჩვენ პატარა ძმისშვილს, ყველას მეულოცე ძამი დღევანდელი დღე ნათლისღება ღმერთმა სიკეთე და სიხარული მისცეს და ჯანმრთელობა, ბედნიერება და უფლის წყალობა. ამინ, ძამი, ამინ, ძამი, შენც მოთმინება მოგწეს ღმერთმა და უფლის წყალობით. ეხლა ახალი წელი კი არის უკვე დაწყებული და იქნება შევძლო მე მეტი ხშირად მანდ მოვიდე და რაღაცა იქნება გავახერხო. ძამი, კიდე რა გავიგე, ძამი, იცი? მეუფე საბა, ხონის მეუფე რო არის. მაგისი ყოფილა მა ფსიქიატრიული თლათა, მართალია? მეუფე საბასი ფსიქიატრიული? ხო, მაგი ყოფილა მოწილე, თუ რომ მთავარი წილი მაგისი ყოფილა მეუფესი და მართალი არის, არ არის მართალი? არა, ფეისბუქში გაჟღერდა მაგი ამბავი და რამდენად მართალი? რატო იცი? მეუფე საბა არის ბაკურაძეს, იგი რა ქვია, მოძღვარი, სიმონ. პირველი მოძღვარია. მოძღვარი ყავს მეუფე საბას. და მეუფე დაყავს აქ მაგ ჭირვაზე და იმაზე, სიმონ, გეგე? ნუ წვალებლები არიან, ასე გამოდის. სიმონ მაფიოზობს, იგი გეგე, ყველაზე ხა მეუფე საბა. მე მაგას მოურეკე და ტელეფონი მაქვს მაგის სიმონ და მე უკვე იგი ბერობა ვთხოვე რაღაც გამეჯიშა სიმონ, გეგე. ცოდვა, ცოდვა, ჯოჯოხეთიელით მაგენს ყველას, იმიტომ რომ ძამი, მაგრამ ღმერთი ხედება ზევიდან მის სახეზე. ძამი, რო იხედება ღმერთის სწავლებას, რატო არ უკვირდებიან ცოდვა, როგორ არიან შეპყრობილი სიმდიდრით. ოდესმე აი ზოგს ვაგინებდი, უტყავდი, ვაწამებდი, მაგრამ აი რა მქონდა შეიძლება მწარე, მაგრამ უცბად რო ვარ გამწარებული, მაგრამ არა გული მაქვს არაჩვეულებრივი, სიმონ და სული, სიმონ წმინდა, სიმონ და საკმარისად მოიხადე ძამია შენ და დრო არის რო გამოგიშვან უკვე აქედან და ვნახოთ რა იქნება ძამია. ახლა ძამი გეგე და ჩვენ უფალი არ გაგვჭირავს ვენაირ ხალხს ძამი. ჩვენ დიდება უფალს უფლის გზა ხო იცი იავარდით მოფენილი არ არის და ადამიანობის სინდისის ნამუსის ფასი არაფერი არ არის ამ ქვეყანაზე. ეძიეთ სიკვდილი ქრისტესვისო ხო იცი? ამაზე მეტი ბედნიერება რა არის ძამია, სული უკვდავი არის და ლაზარე და მდიდარი რო არის, იქნება ცოდვები არიან, მაგენამდე იქნება მასეთებამდე იქნება მივიდეს რაღაცა ღვთის გოდება, წვალება ადამიანისთვის. ეგ მაფიოზია, იგი მაფიოზია, იგი საბა არის მაფიოზი. ხო, ამისანა რაღაცა გაჟღერდა ფეისბუქში, აგერ ჩვენი ჩემი ნას ძამი, აი სიწმინდეს პიცა ვარ და კაროჩე ყველა წმინდანს პიცა ვარ, მაფიოზია. უეჭვეს ვამბობ. ხო, ღმერთმა უშველოს, ღმერთმა უშველოს. გელაპარაკები რომ გამოვა. ღმერთის წყალობით. ამინ, ძამი, ეს წელიწადი ვნახოთ ძამი, მეც ბევრი რაღაცა ცვლილებებს ვველი უფლის წყალობით და ვნახოთ იქნება ყველას ეშველოს ძამია, ყველას, იმიტომ რომ მაგენიც საშველები არიან, მაგენიცაც ყავთ შვილები და შვილიშვილები და რავა ბესოს არ ყავს მომავალი, გოჩას არ ყავს ან ვინმეს არ ყავს, მაგრამ შეპყრობილები არიან ავისულით ძამია, იმიტომ რომ წყობა ასეთი ძამი. შეიძლება უნივერსიტეტში მართლა ეიარებოდა ახლა ბაკურაძე გეგე, მაგრამ ცალ-ცალი ნასქითაა ნატარები გეგე უნივერსიტეტში. ხო, გაჭირვებას ეცოდინება და ყველაფერიც ეცოდინება ძამი. თიმო გეგე ლეჩხუმელია, თიმო ლეჩხუმელი რა გადა იმა კერძე დაკიდებული. ძამი, როგორი დრო არ იცი? იციან რომ ცოდავენ. იციან რომ ცოდავენ, მაგრამ სხვამ გამოკეთეს და მეც გამოვკეთები. ერთი მეორეს უყურებენ და იქება დავაყენოთ გზაზე გვეშველოს რაღაცნაირად და წავხედონ ყველამ ერთად. გასაგებია მესმის ახლა, მაგრამ მე რას ვამბობ, იცი, ბესოს უბერია სიმ ქაჯები, სიმონ 19 კალოშები იქ მაგარი კალოშები იქ კაი ყოფილა, ნეტავი დავშენილიყავით მაგ კალოშებში, ძამია, წარმოგიდგენია რა კაი დრო იყო, სინდისი და ნამუსი და რა დრო იყო. ნეტავი დავრჩენილიყავით მაგ კალოშებში, რა გვიქნენ კოკა-კოლაზე და მაგნიტოფონებში დაგვანგრევიენ სინდისი და ნამუსი, გაგვათახსირეს, გაგვაჩათლახეს, ბოზებს სხვენოდა მოკლე კაბით სიარული და ეხლა ჩვენი დედები დადიან ძამია, კაბები ოღონ აღარ ასვია, თლაც არ ბოზებს სხვენოდა, არ გახსოვთ ჩვენ პატარაობაში, როცა კავშირი იყო. ასე წაგვახდინენ ძამია. ძამი ის ქვენი ახლა მე ჩვენი ლაპარაკი ჩავიწერე ხო და ამას იმას რა გავავრცელებ ჩვენ ქსელებში რომ მაინც იქნება ვიღაცას გული მოულბოს ან პირიქით თუ გაბოროტდნენ გაგვიბოროტენ რა ვიცი რაც იქნება იქნება ძამი. ვნახოთ რა იქ. მაგრად გეხვევი ძამი, მაგრად მიყვარხარ და მაგრად გაპასე და შენი ოჯახი და შენი სანათესაო ყველა მიყვარს ძამი შენი საახლობლო. ყველას მეულოცე დღევანდელი დღესასწაული გავაზრდო. მადლობა ძამია, მადლობა და მაგ სიყვარულით გვატაროს უფალმა. გვიყვარდეს უფალი მთელი ჩვენი სულით და გულით და მოყვასიო და შევეცადოთ მაგი ყველაფერი გავაკეთოთ ძამ. კი ძამ, კარგად აბა. კარგად იყავი ძამ. დროებით ძამ.